მე ვარ ნატია სარქისიანი, წარმოშობით ვარ გორის რაიონიდან. გათხოვილია ახალ გორის რაიონის სოფელ ქურთაში. 2010 წლის 19 იანვრიდან ცხოვრობ აქ. ჩემი ბიზნესი, ესე ვთქვათ, დაიწყეს ჩვენ 2015 წლიდან. თავი მოყვალდა პატარა ოთახი ქონდა 300-200 წლიდან. ცდილით ამ რა შედეგს გამოიღებდა. ყიდულობი წიწილა, წიწილის ღირებულება იყო მაშინ 70 თეთრი და ბოლო ორი წელი გახარეს ლარი და 70 ნახევარი გააჩნია ჯიშს, რომელი ჯიშის იქნებოდა ეს წიწილა და შემდგომ რომ შევხედით ამ ბიზნეს და იყო მონგებიანი, თუმცა უნჯობესი იყო ჩვენთვის, რომ ჩვენ ქონოდა ინკუბატორი და ჩვენი კვერცხი ჩაბულაგები. ძალიან დიდი მოთხოვნა ჩემს ქათამზე კვერცხზე წიწილაზე რა პირველი ოცნება რაც არის, აი რაც ერთადერთი ოცნება მაქვს გულში, პირველში ჩემ შვილების კარგად ყოფნა, შემდგომ საქართველოს მთლიანობა, ჩვენი დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება, ანუ ჩვენ შვილებმა შეძლონ სადავეები არიან, სად ეკუთვნით მათ აღზრდა, შემდგომ ვუსურებ მთელ მსოფლიოს ჯანმრთელობას და კოვიდის დამარცხებას.